ფრონტის ხაზზე მდებარე ქალაქი ნიკოპოლი ზაპოროჟიის ატომური სადგურიდან დაახლოებით 20 კილომეტრშია. ქალაქში დაახლოებით 50,000 მოსახლე რჩება. ისინი შეჩვეული არიან პოტენციური ბირთვული საფრთხის მახლობლად ცხოვრებას. რაც რუსეთმა ზაპოროჟიის ატომური ელექტროსადგური დაიკავა, ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლების მიერ ჩატარდა საინფორმაციო კამპანიები ავარიის შესაძლო შედეგების შესახებ. თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ კალიუმის იოდიდი ნიკოპოლის საავადმყოფოებში, რათა დაიცვათ თავი რადიაციული ზემოქმედებისგან. საჟენკო ამბობს, რომ უკრაინის დაზვერვის უფროსის გაფრთხილების შემდეგ, რომელმაც ცოტა ხნის წინ განაცხადა, რომ რუსებს აქვთ ქარხნის დანაღმვის და რეაქტორების დნობის პროვოცირების გეგმა, ადგილობრივები შესაძლო ევაკუაციისთვის ემზადებიან. ჩემი ოჯახი აგროვებს დოკუმენტებს, ფულს და საჭირო ნივთებს, ყველაფერს, რაც ევაკუაციის შემთხვევაში დაგვჭირდება. მეცნიერები, რომლებიც აკვირდებიან სიტუაციას, ამბობენ, რომ ქალაქები ნიკოპოლი და ენერჰოდარი, რომლებიც ქარხანასთან მდებარეობს, რადიოაქტიული დაბინძურების ყველაზე დიდი საფრთხის ქვეშაა. ევაკუაციის ზონა, კონსერვატიულად რომ ვთქვათ, არ გასცდება 30 კილომეტრის რადიუსს, შესაძლოა 10-საც კი. მაგრამ უკრაინის ხელისუფლება მოელის, რომ უფრო მეტი ადამიანის ევაკუაცია გახდება საჭირო. ჩვენ გავთვალეთ ყველაზე ცუდი სცენარი, დაბინძურების ზონა 50 კილომეტრზე მეტი იქნება. ეს ნიშნავს, რომ 4 რეგიონი დაზარალდება. ეს მოიცავს ზაპოროჟიას, თითქმის 800,000 მცხოვრებით. ვიქტორ გოკუნი, ზაპოროჟიის მკვიდრი, რომელიც ფარმაცევტულ ინდუსტრიაში მუშაობს, ამბობს, რომ აფთიაქებში კალიუმის იოდიდის დეფიციტია. რადიაციის ზემოქმედების შემთხვევაში მარილი ხელს უწყობს ფარისებლი ჯირკვლის დაცვას. ის თავიდანვე გაქრა, როცა სადგურის ოკუპაცია მოხდა, ხალხი ცდილობდა, რაც შეიძლება მეტი ეყიდა. ვიქტორს ორი შვილი ჰყავს და უკვე მზადაა კატასტროფისთვის. ერთითვის სამყოფი წყალი და საკვები გვაქვს, მანქანის ავზები კი ბენზინით სულ სავსეა. 29 ივნის უკრაინამ მიმდებარე რეგიონებში ბირთვულ კატასტროფაზე რეაგირების წვრთნები ჩაატარა. ადგილობრივი მოსახლეობისთვის პირდაპირი რისკის გარდა, ექსპერტები ამბობენ, რომ რეაქტორების დნობა საფრთხეს უქმნის სოფლის მეურნეობას და უკრაინის მთავარ მდინარეს დნიპროს. რადიოაქტიურმა მასალამ შეიძლება დააბინძუროს სასოფლო სამეურნეო მიწები და ასევე გაზარდოს წარმოდგენა, რომ მოსავალი არ არის უსაფრთხო. ზაპოროჟიის ატომური სადგური ყველაზე დიდია ევროპაში და რუსეთმა მისი ოკუპაცია ომის დასაწყისში, გასული წლის მარტში მოახდინა.